Tbilisi Pushkinis kuchis 11 mdebare saxlis mtskhovreblebi tavisplebis moednis rekonstruktsiis parklebshi mindinare samushaobs saprotesteben mosakhleobis ganxadebit ert-ertis shenobis demontazhis dros mati satskhovrebeli saxli dazienda. Mosakhleoba moitkhovs rom Tbilisis ganvitarebis fondba shenobis demontazhi mati satskhovrebeli saxlebis dazianebis gareshi atsarmoos. Es ai es ram khela aris gavgizdit ra bolonde ichetas sutavida ek. Puștinis Cuci, 11 numărul მდებარე სახლი თავისუფლების მოედნის რეკონსტრუქციის ფარგლებში მიმდინარე სამუშაოების დროს დაზიანდა. დაზარალებულების თქმით, საცხოვრებელი სახლის დაზიანება გვერდით და შენობის დემონტაჟმა გამოიწვია. სამზარეულოში ვიდი კიქარიჩი, სამზარეულო უცებ კარები ისე ისე აჯანჯღალა მეთქიფს რომ იწის ძურა და ვიკიბლე რა ხეჯვარ მარტო ვიყავი იქ. Turmia აგერ აქ რაცხა სამტრებდნენ თუ რაცხა აკეთებდნენ. Არ შეიძლებოდა კედლის სიახლოვეს უკვე ეს არის საერთო კედელი და იქ ბულდოზერით მუშაობა არ შეიძლებოდა. Მიმდინარე სამუშაოებს თბილისის განვითარების ფონდი ახორციელებს, რომელიც მოსახლეობას დროებით თირით დასვლას და რეკონსტრუქციის შემდეგ საცხოვრებელ ფართს თავაზობს. Რა ვადით გაქვს მოსახლეობა, რა ტიპის სამუშაოები უნდა ჩავატაროთ? Ეს არის ფუნდამენტების გამაგრება, ძირი კონსტრუქციების გამაგრება, სახურავების შეცვლა, შემდგომ რესტავრაცია საფასადო ელემენტების და ფასადების. Ეს ყველაფერი არის გაწერილი ხელშეკრულებაში. Ჩვენ მაინც ვთხოვულობთ, რომ ვნახოთ პროექტი, რის გაკეთებას აპირებენ და მერე წავალთ. Ჩვენ ხელს არ შეუშლით, ჩვენ არაფერს არ ველოდებით. Ჩვენ გვინდა პროექტი რეალური პირობა იმისი, რომ ჩვენ მოვბრუნდებით ისევ ჩვენ სახლებში. Მოსახლეობის მოთხოვნა თბილისის განვითარების ფონდმა სარეაბილიტაციო სამუშაოები მათი საცხოვრებელი სახლის კედლების დაზიანების გარეშე აწარმოოს.